შემთხვევა დღეს დილით გამთენიისას იმ ადგილას მოხდა, სადაც მე ახლა ვარ. თქვენ ჩემს უკან ხედავთ ზუსტად შემთხვევის ადგილს. ჩვენი ინფორმაციით საქართველოს მოქალაქემ მამაკაცმა ტურისტს მიაყენა ზურგის არეში ცივი იარაღით ჭრილობა და შემდეგ მიიყენა თვითდაზიანებები. ამ ჭრილობების შედეგად ის თავად გარდაიცვალა, მამაკაცი გარდაიცვალა, ხოლო ტურისტი ქალბატონი გადაიყვანეს საავადმყოფოში და როგორც ჩვენთვის ცნობილია, მისი მდგომარეობა არის ამ დროისათვის სტაბილური. ქალი არის ბელორუსიის მოქალაქე დაახლოებით 35 წლამდე. ამ საშინელი შემთხვევის დეტალების შესახებ ჯერჯერობით ჩვენთვის ცნობილი არ არის, რა გახდა შემთხვევის გამომწვევი მიზეზი. ვიცით, რომ თვითმკვლელობა და დაზიანება მოხდა გამთენიისას და ამ წუთებშიც ადგილზე მუშაობენ ექსპერტ-კრიმინალისტები. ჩვენც, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ ადგილზე მუშაობას და მომდევნო გამოშვებებში დაგიბრუნდებით უფრო მეტი დეტალით.